იქნა ვიყურო, ხო? ხო, გასაგებია. აოქნა პავლე, დავიწყოთ? თემის სახელწოდება არის სიტყვის ძალა. მინდა გითხრათ, რომ სიტყვა, ადამიანური სიტყვა, ეს არ არის უბრალოდ ინდივიდებს შორის კომუნიკაციის შესაძლებლობა, როგორც ცხოველებს აქვთ კომუნიკაციის უნარი. ადამიანის სიტყვა, ეს არის ადამიანური პიროვნების უმნიშვნელოვანესი მახასიათებელი, რომელშიც ვლინდება ადამიანი როგორც ღვთის ხატი და მსგავსი არსება, როგორც შემოქმედი არსება და ამავე დროს ადამიანის სიტყვა ილუსტრაციას ახდენს ადამიანის შინაგანი სამყაროსი, რომელიც შეიძლება აღივსოს დემონური ძალებით, მაგრამ რომელიც შეიძლება აღივსოს ღვთაებრივი ენერგიით, ანუ ღმერთით. ასე რომ ადამიანური სიტყვა უმნიშვნელოვანესი რამ არის, ის ადამიანობის უნიკალური მახასიათებელია და მას იმხელა დიდი ძალა აქვს, იმდენად დიდი ძალა აქვს, რომ ადამიანურ სიტყვას ღმერთიც კი უსმენს და ხანდახან თავისი კაცთმოყვარებით ადამიანური სიტყვის წინაშე თავს იმგავლევს და უკანას კი იხევს. ასე რომ ვფიქრობ, რომ ქრისტიანული ხედვა ადამიანური სიტყვის შესახებ, სიტყვის ძალის შესახებ ძალიან საინტერესო იქნება პირადად ჩემთვისაც და უფალი მოგცემს საშუალებას ამ თემაზე ვისაუბროთ.